ხეხებში და არავის სახე და მე მეძგები. ეხლა ეს ბოლო დღეები დავაფიქსირე ერთი რამ, რომ ესე იგი არიან ჩასაფრებულები, რომ სადმე რომელი ქვეყანაში დარბევის მომენტი სადმე იყოს, ეხლა ერდოგანი მაშინ ტრაბზონში თუ რომელ ქალაქში მოხდა, ეხლა ქვები ესროლეს და მე დარბევა მოხდა, მაგრამ იმასაც უყურე წყლით დაარბიეს, იქ რაღაც გარეკეს და არც არავის თურქეთი ეტალონი არ არის, მაგრამ აღუარაში არც მომხდარა მსგავსი. მაგრამ ამათ ერთი სული აქვს თქვა, რომ აი მარტო ჩვენთან კი არა, სხვაგანაც არ გამოგდით ჩემო ძვირფასებო. არ გამოგდით, ახლა არსად არც დაწუნებული ვარ მადაგასკარში და პაპუასებში და იმაში რომ მოხდეს რა ქვია. დათო, ეს სპეცნაზია, ხილმაში რომ შეიყვანეს და კოდით რომ გვაასროლინეს რუსებმა. აბათ რისი თავია, რაც ეგენი. უიარაღო ქართველები არიან მაგრები. ესეც ხო ქართველი არ არის, იან კარვერი რომ ვამბობ, ეს სტატია იყო მეთქი დღეს კაცი რომ აღშფოთებული ამ ექიმების დამოკიდებულებით. ბოლოს ასე ამთავრებს ძალიან ცუდად რა. ცუდად როგორ გული მეთქინა და გული დამთავრდა. რომ ჩამოიარა დიდი მითი რა ქვია ძალით და შემართებით და მუსიკით იმ ჯარმა რომელიც იმ შეიარაღებამ რომელიც 2 წლის წინ ასე დამარცხდა თუმცა ამას ნიშნის მოგებით არ ამბობს ისტორიით იმ ადგილას სადაც რამოდენიმე საათის წინ მე შევესარი ამ ხალხის ასეთ ცემას დარბევას დახოცილ ადამიანებს თავისი თვალით და გულიმწყდება რომ აი აქ ამ ქვეყანაში ჩემთვის ასეთ კარგ და ლამაზ ქვეყანაში მოხდა ის ფაქტი რომ რამოდენიმე საათის მერე აი იმ ტრაგიკულ ადგილას ასეთი ზარზეიმით ის დამარცხებული აი მე დათოს ის ერთ ჩიტირეკე ჟურნალისტი არის ვიღაცა მიშა არის და ეს იმიტომ გაკეთდა რომ შემდგომში არ გაბედონო თავშეყრაო მე მინდა ერთი არ დაზაუთხრა მიშა თუ ვიღაცა არის რომ ვირს თუ დაარტყამ ერთ გზაზე, იმ გზაზე ვირი არ გევლის, მაგრამ ადამიანი ჩინაზე გაევლის. და სხვა შორის რამდენი წელი არის, აი ამ მოედანზე არბევენ ქართველებს. ჯერ 2099 წელს, მე 2007 წელს და ასე შემდეგ მაინც გამოვა ხალხი, რაც არ უნდა ზიმეებით, გაზებით გუდოთ ეს ხალხი და მოკლათ, მაინც ჯინაზე ქართველები თუ და სხვანაირები ვართ. მიშას მინდა უთხრა მუტვინოსა და სხვებსაც კიდე ვერ შეაშინებ ქართველებს. ჯინიანები ვარ ჩვენა და ვერ შეგვაშინებს. ეს ვარიჩკას ისერი და მიშასი კარგით რა ხალხო რეალისტები იყავით რა.